მე მხატვარი ვარ და მიყვარს ხელოვნება. თვალს ვადევნებ და ვეცნობი საქართველოსა თუ მსოფლიო კულტურის მნიშვნელოვან მიღწევებს. ვაანალიზებ ისტორიას და ვავლენ საინტერესო ფაქტებს. ამ სფეროში არსებულ პრობლემებს და ვესაუბრები თანამედროვე არქიტექტორებს და მხატვრებს. კითხვებს უსვამ კურატორებსა თუ კრიტიკოსებს. ვისმენ პროფესიონალების და ფსიქოლოგების აზრს. ჯერა, რომ ჩვენი შვილების განვითარებაზე ხელოვნებას დიდი გავლენა აქვს და მსურს გავაცნობათ ეს საოცარი სამყარო. მე მაია გაგაბაძე, ყოველ შაბათს 18 საათზე საავტორო გადაცემით კონსტრუქცია ვისაუბრებ ხელოვნების სამყაროს კულტურაზე. რადიო საქართველოს ხმა, შაბათს 18 საათზე კონსტრუქცია. მოგესალმებით, რადიო საქართველოს ხმის 7 და 9 პირდაპირ ეთერშია მაია გაგაბაძის საავტორო გადაცემა კონსტრუქცია. ჩვენ დღეს პირდაპირ ეთერს უთმობთ ლათინოამერიკულ და ქართული ხალხური ცეკვების ისტორიას. მსმენელს შეუძლია დაგვიკავშირდეს ნომერზე 79-02-03-03-303, ხოლო მობილური ოპერატორიდან დაუმატეთ 0. დასვით თქვენთვის საინტერესო შეკითხვა, რომელსაც კი პასუხებენ ჩვენი სტუმრები. ჩვენი პირველი ბლოკის სტუმარია გვანდა ცოტაძე, სტუდია მეგას დამაარსებელი და ხელმძღვანელი, საქართველოს ეროვნული სპორტული ცეკვის აკადემიის პრეზიდენტი და WDSF-ის აქტიური მოცეკვავე. გაგვეცანი, მოგესალმები გვანდა. პირველ რიგში კეთილი იყოს შენი მოგზანება ჩვენ სტუდიაში და მოდი მსმენელს გავაცნოთ შენი თავი, ცირა ინფორმაცია. პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის თქვენ ხალბატონო მაია. მადლობა ჩემს მსმენელს, რომ დამეთქვას დროს და მომისმენს. მე ვარ გვანცა ცოტაძე, როგორც ახსენეთ, სამეგრისო სპორტული ცეკვის სტუდია მეგას ხელმძღვანელი, საქართველოს ეროვნული სპორტული ცეკვის აკადემიის პრეზიდენტი, მოქმედი მოცეკვავე WDSF-ის. რა საიდან დაიწყეთ? ცეკვა დაიწყე მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლეში, ჩვენ დროს პიონერთა სასახლე ერქვა. ბატონ თენგის ანაძესთან მაშინ გახლდით 6 წლის. არის პოზიში ძალიან ადრეული ასაკიდან უკვე თქვენ დაბარებული ყავდათ ჯგუფი. დიახ, ამისთვის მადლობა ბატონ თენგის. 10 წლის ასაკში მე ვიყავი მისი დამხმარე. ახლების ჯგუფთან ვეხმარებოდი, ვასწავლდი ნაბიჯებს, ვატარებდი მოთავას. და ნუ რაც ჩემთვის მოტივატორი იყო იმ პერიოდში, ეს იყო თვის ბოლოს აღებული ხელფასი, ასე ვთქვათ. Ну, ეს პატარა ბავშვის ახალისება იყო ძალიან კი, ნამდვილად. ძალიან კარგი ბავშვობა გოჩქვა ბატონმა თენგიზმა, ხოლო უკვე როდესაც უფრო სერიოზულად მივხვდი, რომ ეს საქმე ისე შემიყვარდა, რომ თავს ვერასოდეს დავანებებდი, 13 წლის ასაკში უკვე დამოუკიდებლად ყავდა ჯგუფი, ასე ვთქვათ, ზედამხედველის გარეშე. ანუ ასე გამოდის, რომ ძალიან ადრეული ასაკიდან მიიღეთ თქვენ გამოცდილება როგორც პედაგოგისა და არა მარტო როგორც მოცეკვავისა. კი, ნამდვილად, ამისთვის მადლობა მინდა გადავუხადო კიდევ ერთხელ ჩემს პედაგოგებს, რომ მომცეს ამის შანსი და საშუალება. გვანცა, მოგვიყევი სტუდიის შესახებ. მიღწევები აქვს სტუდიას? ჩვენი სტუდია 2010 წელს შეიქმნა. და მას შემდეგ აქტიურად ვიღებთ მონაწილეობას კონცერტებზე, ფესტივალებში, კონკურსებში, როგორც საერთაშორისო ტურნირებში, ასევე დახურულ საკლუბო ჩემპიონატებში. საქართველოს ფარგლებს გარეთაც გავდივარ, საქართველოშიც ვიღებთ მონაწილეობას. 2012 წელს წლის საუკეთესო პედაგოგად დაასახელეს. ამისთვის მადლობა პირველ რიგში ბავშვებს, რომ შრომა არ დაეზარეთ და ყველა ფესტივალზე, რაც კი ჩატარდა ჩვენს კატეგორიაში, ყოველში ვართ გამარჯვებულები, უამრავი თასი და მედალი გვაქვს. ეხლა მომზადებით ძალიან დიდი საერთაშორისო ტურნირია დეკემბერში, დეკემბრის დასაწყისში და ეხლა აქეთ გვაქვს მთელი ყურადღება მიპყრობილი, ასე ვთქვა. მე დარწმუნებული ვარ, ისეთივე წარმატებით ჩაილის ეს ტურნირიც, როგორც წინა ტურნირები. დიდი მადლობა. თუმცა მე უნდა დავსვა ესეთი კითხვა. მე ვიცი, რომ გაქვს მეცო სოპრანო. დადიოდი ქართულ ცეკვებზე. ბალეტს აქტიურად მისდევდი, მაგრამ საბოლოო ჯამში აღმოჩნდი ლათინოამერიკულ ცეკვებში.
რატომ მაინც და მაინც ეს განხრა ცეკვებისა, თუნდაც ხელოვნების ეს განხრა და პლუს ამას პროფესიით ხარ ჟურნალისტი. კი, ნამდვილად. ძალიან მრავალმხრივად განვითარებული ადამიანი ხარ, მაგრამ მაინც ეს რა არის შენთვის ეს ფერი? სამაზრო სპორტული ცეკვები კონკრეტულად. დავიწყებ იქიდან, რომ ვარ დედის ერთა და ყველა ფერზე შეძლების დაგვარად ჩემო მშობლებმა მატარეს. მუსიკა ძალიან რო ვთქვა, გიჟდებოდი თქვა, მოვიტყუებ, მაგრამ შემიყვარდა მაშინ, როდესაც აღმოაჩინეს, რომ მაქვს მეცო-სოპრანო, იმიტომ რომ ყავდა ძალიან კარგი პედაგოგი, კარგად მომეცადინა. ქართულ ცეკვას, რაც შეეხება, 5 წლის მანძილზე ცეკვავდი, მაგრამ საბოლოო ჯამში, ნამდვილად სწორად აღნიშნეთ, მე მაინც წავედი სამაზრო სპორტული ცეკვისკენ. ეს არის სრული თავისუფლება. აქ შეგიძლია გამოხატო შენი ემოცია ყოველგვარი სიტყვების გარეშე. მუსიკა არის სხვა და სხვა, როგორც მოდა იცვლება ტანსაცმლის, ასევე ცეკვის. რაც შეიძლება ჯანმრთელობის მხრივ, ნუ აიქ ეს საერთოდ ცალკე საკითხია. ეს საერთოდ ცალკე საკითხია ნამდვილად. სოფლიოში და ეს არ არის ჩემი და თქვენი მოსაზრება, ეს არის მსოფლიოში აღიარებული ფაქტი, რომ რა თქმა უნდა, ლათინოამერიკული ცეკვები ძალიან კარგ დადებით გავლენას ახდენს ადამიანის ჯანმრთელობას. კი, ნამდვილად ესეა. ამერიკელმა მეცნიერებმა დაამტკიცეს, რომ ფოქსტროტი, ერთ-ერთი ჩვენი ცეკვა, ალცჰეიმერის დაავადებას აფერხებს. ოსტეოქონდროზი, ვისაც აწუხებს გინეკოლოგიური ალცჰაიმერის დაავადებას. აი ხა გამახსენდა, რომ საზღვარგარეთ ძალიან აქტიურად დადიან ხანში შესული წყვილები და ძალიან აქტიურად ცეკვავენ. კი, ნამდვილად და სხვა შორს საქართველოში ჩემოდის უკვე ეს ტენდენცია და ჩვენ ყავს ასევე მოყვარულთა ჯგუფი, სადაც ძალიან ბევრი მოყვარული ყავს, რაც მთავარია, უმეტესობა არიან ეკიპები. ალბათ მათ ყველაზე კარგად ისმით ცეკვა, კონკრეტულად სამაზრო ცეკვა, რატომ არის კარგი ჯანმრთელობისთვის. და ფოქსტროტი რატომ მაინდა მაინც აცხელებს დაავადებას? ეს არის ერთ-ერთი ყველაზე რთული ცეკვა. არის ძალიან ჰარმონიული ნაბიჯები, არის როგორც ნელი, ასევე სტრაფი ნაბიჯებისგან შედგება და ამ დროს ყველაზე აქტიურად არის ადამიანის გონება ჩართული. აქედან გამომდინარე, ეს უკვე ოფიციალურად ამერიკელმა მეცნიერებმა დაამტკიცეს, რომ ერთ-ერთი საუკეთესო საშუალება ალცჰეიმერის დაავადების შემაფერხებელი არის ფოქსტროტის ცეკვა. ანუ აქ არ არის მარტო მოძრაობები, არა, რა თქმა უნდა, ყველა ცეკვაში სხვათა შორის, არა მხოლოდ ფოქსტროტში, ყველა ცეკვა სჭირდება საკმაოდ დაძაბულ რეჟიმში გონების მუშაობა. მე ვიცი, რომ ეს ცეკვები იყოფა ორ ნაწილად, როგორც ვიცი, სტანდარტი არის ლათინი. ჯერ მოდი რა კი ლათინით ფოქსტროტით დავიწყეთ. სტანდარტით დავიწყეთ, მივყვეთ სტანდარტს და განვიხილოთ, მოკლედ თუნდაც გავაცნოთ ჩვენს მსმენელს, რას ნიშნავს ეს სტანდარტი ცეკვები, რატომ აქვია მათ ასე და მათ რა შინაარსი აქვთ და კი ბატონო, ასევე ვისაუბროთ თითოეული ცეკვა, აი ეს ფოქსტროტის ამბავი მომეწონა. განარჩენების გავლენა ბავშვ, თუნდაც იმიტომ რომ ჩვენი შვილები აქტიურად დადიან ამ ცეკვებზე და გვაინტერესებს როგორც მშობლებს. კი ბატონო, ესე იგი სამაზრო სპორტული ცეკვები იყოფა ორ კატეგორიად: 5 ლათინოამერიკული, 5 ევროპული. ჩვენ ახლა ვიწყებთ ევროპული ცეკვის პროგრამაზე საუბარს, ასევე შემოკლებით ასე ვთქვათ, ვეძახით სტანდარტს. იქიდან გამომდინარე, რომ ეს 5-ვე ცეკვა სრულდება ჩარჩოში. ჩარჩოს გახსნა არ ხდება და აქედან გამომდინარე დავარქვით სტანდარტი. ეს ცეკვებია: ნელი ვალსი, ტანგო, ყველასთვის ცნობილი საყვარელი, ვენური ვალსი, ფოქსტროტი, კვიკსტეპი. ვალსის მეფე შტრაუსია და ასევე ვალსი ითვლება ევროპული ცეკვის პროგრამის მეფედ, ისევე როგორც ფოქსტროტი. ნერვული სისტემისთვის, სხვათა შორის ხანდაზმული ადამიანებისთვის განსაკუთრებით, ნელი ვალსი არის შეუდარებელი. ნერვული სისტემა მშვიდდება, წყნარდება, ნელი შესასრულებელია, ფიზიკური აქტივობაც ხდება და თან ისე, რომ ზედმეტი დაძაბვაც არ სჭირდება, მართალია. რაც შეეხება ტანგოს, ტანგო დაიბადა არგენტინაში. სხვათა ძალიან უცნაური ისტორია აქვს, რამდენადაც წარმოუდგენელი არ უნდა იყოს. თავიდან, როდესაც შეიქმნა ეს ცეკვა, შეიქმნა მხოლოდ მამაკაცებისთვის.
წელში წეყვალდნენ ხოლოდ მამაკაცები და შემდეგ როდესაც დიახ მამაკაცებისთვის იყო შექმნილი და შემდეგ როდესაც უკვე ამან მოდიფიცირება მიიღო და ქალბატონებმაც წეკვა დაიწყეს ამ წეკვას ასრულებდნენ მეძავები ნამდვილად ძალიან საინტერესო ისტორია ქონდა ნამდვილად ტანგოს ძალიან საინტერესო ისტორია აქვს ნუ შემდეგ ერთ-ერთი მოდიფიცირება კი განიცადა მოდიფიცირება ამ ყველაფერმა და საკონკურსო სახე მიიღო ფოქსტროტი უკვე განვიხილეთ მოკლედ ეს გახლავთ ამერიკული ცეკვა ეს ერთ-ერთმა მსახიობმა გარი ფოქსმა შექმნა ეს ცეკვა და აქედან გამომდინარე გვარიდან გამომდინარეც დაარქვა ამ ცეკვას ფოქსტროტი. ასევე კიდევ ერთი ამერიკული ცეკვა დაგვრჩა, კვიკსტეპი, რომელიც ნიგერიული ცეკვა შიმისგან წარმოიშვა. ჩამოყალიბდა და მოდიფიცირება განიცადა ამერიკაში. არის ერთ-ერთი ყველაზე ენერგიული, ყველაზე მხიარული ცეკვა და ბოლო საკონკურსო ცეკვა ევროპული ცეკვის პროგრამაში. მთლიანად გადაღლილზე მოცეკვავემ უნდა აჩვენოს, რომ ფიზიკურად იმდენად კარგ ფორმაშია, რომ შეუძლია კიდევ ერთი ენერგიული ცეკვით დაასრულოს მისი ევროპული ცეკვის პროგრამის გამოსვლა. მე რამდენჯერაც დავსწრები ვარ ხოლმე თქვენს კონკურსებს და ზოგადად ლათინო ამერიკული ცეკვების გამოსვლებსა და კონკურსებს სულ მიკვირდა რატომ მოინახავენ ბოლოში ამ დახლებ ბავშვებს რატომ თურმე ამას თავისი მიზეზი ქონია რა თქმა უნდა მოგეხსენებათ ცეკვა არის პირველ რიგში ხელოვნება მაგრამ სამეჯლისო სპორტული ცეკვები ასევე არის სპორტი ფიზიკური დატვირთვა ძალიან მნიშვნელოვანია და რაც თავარია უნდა იყოს პირველ რიგში მოცეკვავე ფიზიკურად ძალიან კარგ ფორმაში რაც ასევე ხელს უწყობს სახსრების სულ მუდმივად ფორმაში ყოფნას, სისხლის სწორმი მოქცევას და აქედან გამომდინარეც არის ესეთი დატვირთვები, რომ ოსტეოქონდროზისგანაც იცავს კონკრეტული ცეკვა, ეს არის პასადობლი, ფლამენგო, სადაც ზურგის კუნთები განსაკუთრებით შართულია. სადაც ზურგი უნდა იყოს კარგად გამართული, ხრებში კარგად გაშლილი. და ფიზიკურ ფორმაში, როდესაც კარგად არის მოცეკვავე, რა თქმა უნდა, ის ბოლოს ამკიცებს ამ ყველაფერს და დაღლა არ უნდა შეიმჩნეოდეს. ლათინო ამერიკული ცეკვის პროგრამაშიც ერთ-ერთი ყველაზე ენერგიული ცეკვა არის ჯაივი და ესეც ბოლოს სრულდება. ლათინო ამერიკული ცეკვებზე რა გქვია? ხა ეს აქეთ ლათინო ამერიკული ცეკვები ძირითადად სიმართლე რომ ვთქვათ, ყველას უფრო მეტად უყვარს, უფრო ენერგიულია, ხალისიანია, მუსიკების უფრო ფართო არჩევანია და ძირითადად თითქმის ყველა ცეკვა მოდის აფრიკელი ფერადკანიანებისგან, მონებისგან და აქ ძირითადად აქცენტი გაკეთებულია სხეულის მოძრაობაზე. აქ ფეხების სიძლიერე ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ძირითადი აქცენტი პლასტიკაზე და სხეულის მოძრაობაზეა გადატანილი. ეს გამოხატავს ეს ცეკვები თან რომ გითხრათ აი ამ მოთხრობის პერიოდში. ეს გამოხატავს თავისუფლებას პირველ რიგში. აი ხო თქვენ ახსენეთ რომ ეს იყო მონების ცეკვა, ხო? დიახ, თავიდან ეს ცეკვები როდესაც შეიქმნა, მოგეხსენებათ, ყველა იყო ჯაჭვებით დაბმული. შესაბამისად მათ გადაადგილების საშუალება არ ქონდათ და აქედან გამომდინარე, მათი ემოცია, რაც შეიძლებოდა გამოეხატათ, ეს იყო სხეული. ამიტომ ექცევა ამას განსაკუთრებულად დიდი მნიშვნელობა. შეიძლება გამოხატოთ სიყვარული, აგრესია, ყველანაირი ემოციის გამოხატვა შეგვიძლია. აქედან გამომდინარე, გადაადგილება ხდებოდა ადრე, რა თქმა უნდა, ბევრად უფრო ნაკლებად და მეტი ყურადღება ექცეოდა გაცილებით ტანის პლასტიკას. თუმცა დღესდღეობით ამანაც განიცადა მოდიფიცირება და გადაადგილებაც საჭობი თაყარია. გადაადგილებაც მნიშვნელოვანია. თუმცა ეს ცეკვები წარმოიშვა ძირითადად აფრიკელი შავკანიონებისგან. მაგრამ ყველა ცეკვას მაინც დღესდღეობით თავისი ქვეყანა აქვს. ჩაჩა და რუმბა, ეს არის კუბური ცეკვა. სხვათაშორის კუბაში ახალდაქორწინებული წყვილები დღემდე ასრულებენ ეს სარიტუალო ცეკვა მათთვის რუმბა. ანუ როგორც ჩვენთან როგორც ქართულში ცეკვა, რა თქმა უნდა, მათთვის ეს არის სარიტუალო ცეკვა და ასევე რუმბას ვეძახით სიყვარულის ცეკვას. ეს რუმბაზე ცოტა ხანს შევჩერდეთ. კვანცა, იმიტომ რომ ნუ არ ვიცი, მე ვიცი რომ თქვენი საყვარელი ცეკვა არის და მოცეკვავე ქალებს განსაკუთრებით უყვართ ეს ცეკვა, ბევრისგან გამიგია ძალიან, იმიტომ რომ ეს არის ძალიან ემოციური ცეკვა და მე თვითონაც, როდესაც ვუყურებ
ამ ცეკვას, ხო, ანუ აქ არ არის მხოლოდ ცეკვა და პლასტიკა, აქ არის მთელი ამბავი. აქ არის პირველ რიგში დამოკიდებულება ქალსა და მამაკაცს შორის. რუმბა რომ დავშალოთ ესე კონკრეტულად. ქალი ხიბლავს მამაკაცს, ასე ვთქვათ, მოიტყუებს თავისთან და შემდეგ ტოვებს და გარბის. რასაკვირველია, მამაკაცი იჩენს ინიციატივას, რომ ქალი ისევ დაიბრუნოს და მთელი ეს ისტორია, წარმოგინეთ, პატარა სიყვარულის ისტორია, უნდა გადმოსცეს მოცეკვავემ. არა სიტყვებით, არამედ სხეულით. ამიტომ ეს არის ერთ-ერთი ურთულესი ცეკვა და აქვს, ასე ვთქვათ, ყველაზე დიდი ინფორმაცია. ყველა ქალბატონს უყვარს კეკლუცობა. ყველაზე მეტად შეუძლია გამოიტანოს რუმბაში. ყველა ქალბატონს უყვარს, როდესაც აღმერთებენ, როდესაც გარბის და უკან აბრუნებენ, დამეთანხმებით, მე მგონი, ზუსტად იგივე ხდება რუმბაში. აქედან გამომდინარე, მართლაც რომ გითხოთ, ალბათ 80% მაინც დაასახელებს, რომ საყვარელი ცეკვა არის რუმბა. ასევე არის ერთ-ერთი ყველაზე სექსუალური ცეკვა ლათინოამერიკულ ცეკვებში. ევროპულ ცეკვებში ესეთი გვაქვს არგენტინული ტანგო. არა ევროპული, რასაც ჩვენ ვიქენებთ საკუთარს. ძალიან დიდი განსხვავება. არგენტინული ტანგო, ეს არის საერთოდ ცალკე მიმდინარეობა და არ შედის სამოჯლისო სპორტულ ცეკვებში. ისწავლება ცალკე, რადიკალურად განსხვავებულია დგომი, ფიგურები, გადაადგილება, სხვათაშორის მუსიკაც კი განსხვავებული აქვს. და ჩვენი ევროპული ტანგო, ამან მოდიფიცირება განიცადა ეს უკვე არისტოკრატებში, გადაადგილება ხდება ძალიან დიდ მასშტაბზე, იქიდან გამომდინარე, რომ ესეთი წვეულებები არისტოკრატებში ძალიან დიდ ტერიტორიაზე ხდებოდა, დიდ დარბაზებში იყო, რა თქმა უნდა, და ჰქონდათ ამის საშუალება, რომ გადაადგილება ქონოდათ, რაც შეიძლება მეტი. აქედან გამომდინარე, ევროპულ ცეკვაში ტანგო იცეკვება მხოლოდ და მხოლოდ ჩარჩოში. ჩარჩოს გახსნა არ ხდება. არგენტინულ ტანგოში პირიქით გახსნა ხდება. ასე ვთქვათ, ერთ-ერთი ყველაზე რთული და სექსუალური ცეკვა არის ტანგო და ლათინოამერიკულ ცეკვებში არის ესეთი რუმბა. ძალიან ხშირად მიფიქრია, რომ მოცეკვავეს სჭირდება არა მხოლოდ უზადო ფიზიკური მომზადება, ან უზადო ფლობა თითოეული ილეთისა, არამედ სჭირდება და მისთვის აუცილებელია სამსახიობო ხელოვნებაც. აუცილებელია, აუცილებელია, იმიტომ რომ ბოდიში კიდევ ერთხელ რომ გაწყვეტინებთ, ალბათ ყოველას შეგიმჩნევიათ პარკეტზე ისეთი მოცეკვავე, რომელიც ასე ვთქვათ, ძალიან მშრალად ცეკვავს. კი, ნამდვილად სამწუხაროა, მაგრამ ბევრია ესეთი ფაქტი. სამსახიობო ხელოვნება, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი არის, რომელიც აუცილებლად გამოსაყენებელია ჩვენ სფეროში. შენ როდესაც მოედანზე გადიხარ, პირველ რიგში უნდა აიყვანო მაყურებელი და შენი აბსოლუტურად მშრალი სახით ვერ აიყვან, ვერც მხოლოდ სხეულის პლასტიკით. რასაც გრძნობ, შენის უნდა გადმოსცე, შენი მიმიკით, შენი ცეკვის მანერით, ქცევით. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ სამწუხაროდ აქვაწყდებით ყველაზე დიდ პრობლემას. ძალიან ბევრს მოსწონს ცეკვა, ძალიან ბევრს უყვარს, ცეკვავს თავისთვის ძალიან კარგად, მაგრამ როდესაც უკვე ეჯახება სცენას, აუდიტორიას, აქ უკვე აბსოლუტურად იკეტება. ეს კიდევ ერთ-ერთი პრობლემაა, რომელსაც ძალიან დიდი შრომა სჭირდება, რომ ბავშვი თუნდაც დიდი გაიხსნას იმ დონეზე, რომ იცეკოს თავისუფლად, თვითონაც მიიღოს სიამოვნება და მაყურებელსაც მიაღებინოს სიამოვნება. ამაში ძალიან დიდი შრომა გჭირდება და ალბათ აქედან გამომდინარეც არის, რომ დარბაზში მაქსიმალური თავისუფლება აქვს ბავშვებს ჩვენ სტუდიაში. ხანდახან გვაქვს მომენტი, როდესაც მშობელი მოდის და უყურებს, რომ ქონია მომენტი, როდესაც პრობლემა თქვა, რომ იცით რა არ მომწონს. ბავშვს არ აქვს ხაზი გასწორებული და ყველა გაჭიმული არ დგას. მე თუ ამ ყველაფერს ბავშვს ვაიძულებ, ჩავახშობ მასში არსებულ აი სიხალისეს, რაც ცეკვას მოაქვს. სამწუხაროდ ხშირია ხოლმე მშობლების მხრიდან ისეთი ჩარევები, რომლებმაც არ იციან მეთოდიკა ამ ხელოვნებისა, ამ ხელოვნების სწავლებისა და მოდი რა კი მეთოდიკას მივადექით, შევეხოთ იმასაც, თუ როგორ ხდება პატარა ასაკში დამუშავება ბავშვის მონაცემების. იმიტომ რომ მართლაც ვერ აიძულებ პატარა ბავშვს 2 საათის განმავლობაში ერთი და იგივე აკეთოს და თან ზუსტად ისე შე როგორც გინდა. იქნებ იმას სხვანაირად უნდა.
რა თქმა უნდა. ამას როგორ აღწევთ თან ასეთ შედეგებზე, როგორ გადიხართ? ამისთვის პირველ რიგში პირველი რაც არის, პირველი მოთხოვნა რაც გვაქვს დარბაზში, ვინც მოდის, უნდა მოდიოდეს ბავშვი თავისი სურვილით და არ მოყავდეს დედას ძალით. ამისთვის ვაძლევთ მაქსიმალურ თავისუფლებას. და ესე ვთქვათ, თამაში, სიცილი, გართობა, აი ამ ყველაფრით ვახწევთ შედეგებს. უკვე იციან როგორ გაჭიმონ ფეხის წვერი, მუხლი გამართონ ცეკვის დროს, როგორ კონდეს ლამაზი დგომი, გაიღიმოს და ამ ყველაფერმა არ გამოიწვიოს ბავშვის დასტრესვა. არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება ბავშვს ესე მკაცრად მიუთითო, რომ არ გივარ გამუხლები, ქრონიკულად ეჩხუბო. ბავშვი ფაქტიურად მოდის გასართობად. პატარებში განსაკუთრებით ჩვენ გვქონია შემთხვევა, როდესაც 5 წლის ბავშვები სათამაშოებით დადიოდნენ, ჰქონდათ 10 წუთი თავისუფალი იმისთვის, რომ ეთამაშათ ამ სათამაშოებით, შემდეგ ისევ დაბრუნებოდნენ. ჩვენ გვაქვს სტუდიაში მოსწავლეებს და ბავშვებს მეგობრული დამოკიდებულება. თქვენ თხოვეთ დაუშვათ ჩამირთე ეს მუსიკა, იმიტომ რომ ძალიან მომწონს. მე გირთავა მუსიკას, მაგრამ ვითხოვ, რომ გთხოვ შენც იცეკო კარგად. და აქედან გამომდინარე, ანუ თანამშრომლობის პრინციპია აღებული და რა უნდა? რა თქმა უნდა. კაცრ მოთხოვნას. კაცრ მოთხოვნას არასოდეს არ აქვს შედეგი, მით უმეტეს პატარა ასაკში. ახლა მოყვარულებსაც თუ გადავალთ, ახლა მე რომ დავდგე და დავიწყო გაჭიმე ფეხის წვერი, ხელი აქ ესე დაიჭირე, ის არ მოვა მეორედ. მოყვარული მით უმეტეს მოდის იმისთვის, რომ გაერთოს. მაგრამ ჩვენი მოყვარულები საკმაოდ სერიოზულად ვარჯიშობენ, ასე ვთქვათ, და აქვთ პრეტენზია იმაზე, რომ სადმე თუ იცეკვებს, ეს იქნება დაბადების დღე, ეს იქნება უბრალოდ რესტორანი, კლუბი, ნუ არ აქვს მნიშვნელობა, სადმე თუ იცეკვებს, იცეკონ ხარისხიანად. და ეს ყველაფერი უკვე მოდის თავიანთი სურვილით და არა ჩემი იძულებით, იმიტომ რომ ეს არ არის სკოლა, რომ იყოს სკოლა. მე სავარაუდოდ თვითონ ვეხდებიან, რომ ბევრი რამ დასახვეწია და საკუთარი თავის მიმართ ჩუნდებათ. პირველ რიგში გვაქვს აი ამაზე აქცენტი გაკეთებული, რომ ამ შეგნებამდე უნდა მივიდეს თვითონ. ყველას უნდა ანიჭებდეს ეს სიამოვნება, ამას უთქება სერიოზულად, პროფესიონალურ დონეზე უნდა შეისწავლოს, თუ უბრალოდ მოყვარულია და იცოდეს ხარისხიანად ცეკვა. ეს უკვე გამომდინარეობს მათგან და ეს ნელ-ნელა ყალიბდება. ერთ ბავშვს ხარ რომ გითხრათ, რომ ერთ თვეში მსოფლიო ჩემპიონს გავხდით, მე მგონი მაგის ილუზია არც არავის არ უნდა კონდეს. ესით არ უნდა კონდეს წესით, იმიტომ რომ ამას ჭირდება უდიდესი შრომა. მე მგონი ეს უნდა ესმოდეს ყველა შობელსაც, მოსწავლესაც, მოყვარულსაც, მაგრამ მიუხედავად ამისა, როდესაც გაიგებენ, რომ არის ცეკვის აკადემია, გონიათ, რომ ახან აკადემიაში დადიან, ეს უნდა იყოს რაღაცა, всё, 2-3 თვეში უნდა კონდეს ძალიან მაგარი შედეგი. ეს მე მგონი ბავშვის მონაცემებზე ხო დამოკიდებული და მისი შრომის სომანარიანობაზე. რა შეეხება აკადემიას, თქვენცა, რას სთავაზობს აკადემია სტუდიას? რატომ არის უკეთესი, აი რა უპირატესობა აქვს, თქვა, აკადემიაში სწავლა? აკადემიაში სწავლას ჩვენი სტუდიის მოცეკვავეები იწყებენ 12 წლიდან. აბარებენ 60-ს, სასწავლებელი გახლავთ 6 წლიანი და აკადემიის დასრულების შემდეგ გაიცემა დიპლომი, რითიც უკვე შეიძლება დამოუკიდებლად მუშაობა, და უშო სკოლაში იყოს ცეკვის პედაგოგი, დამოუკიდებლად ბაღში ასწავლოს, ან თუნდაც სადღაც ფართი მოძებნოს იჯარით და თავისი გახსნას დამოუკიდებლად. ანუ ამის უფლებას, ამის უფლებას ოფიციალურად აძლევს უკვე აკადემია. ხოლო რაც შეეხება სტუდიაში მოქმედ მოცეკვავებს, ეს ყველაფერი რა თქმა უნდა არის სურვილის მიხედვით. 6 წლიდან იწყებს ბავშვი ჩაბარებას და 12 წლამდე ბავშვი აბარებს გამოცდებს, მხოლოდ ეს გახლავთ სტუდიის სერტიფიკატი, რომ დადიოდა სტუდიაში, გაიარა ცეკვის კურსი და არა დიპლომი. ვისაც უკვე სურვილი აქვს უფრო სერიოზულად გაყვეს ამ საქმეს, უკვე ყოველი წლის ბოლოს მათ აქვთ გამოცდები, არის ტურნირები, სავალდებულო ტურნირებზე მაქვს საუბარი, რომლის გამოტოვებაც არ შეიძლება, იქიდან გამომდინარე, რომ ბავშვს უნდა ქონდეს რეიტინგი და ამ რეიტინგთან ერთად ისინი აბარებენ გამოცდას. და სტუდიის რას ნიშნავს გამოცდას აპარებენ? მოდი ამ საკითხს შევეხო. აი თეორიული ცოტათი, იმიტომ რომ ხო მე დავსწრები ვარ კიდე თქვენ გამოცდებს და სულ ანუ პირველი შტაბეჭდილება ცოტა გავოცდი, იმიტომ რომ ცეკვას ჩაბარეს თეორიული გამოცდა. აუცილებლად. და თვლი რომ ეს არის აუცილებელი და ძალიან კარგი რამ რაც მე ნახე.
ნამდვილად ეს არის აუცილებელი, შეუძლებელია ბავშვი უბრალოდ ცეკვავდეს და წარმოდგენა არ ქონდეს. სადაური ცეკვა, როდის შეიქმნა, საერთოდ რა ისტორია აქვს, ეს აუცილებლად უნდა იცოდეს ბავშვმა. როდესაც მით უმეტეს, როდესაც აკადემიაში სწავლობს უკვე და უნდა დაამთავროს აკადემია, დაიღოს დიპლომი, უნდა იცოდეს ელემენტარული. ასევე, რა თქმა უნდა, იწყებენ ჩვენთანაც 12 წლიდან პრაქტიკას. რა თქმა უნდა, პირველ რიგში ჩვენი ზედამხედველობის ქვეშ, რომ ისწავლონ მათ გამოცდილება, როგორ იმუშაონ უმცროს თავენზე, უმცროსი კატეგორიის მოცეკვავეებთან, როგორ ასწავლონ. ანუ აქ არ არის ასაკით უმცროს უფროსობა, აქ არის კლასით უმცროსი, რა თქმა უნდა. და ეს გამოცდები ბარდება პირველ რიგში ტესტირებით, სადღაც 30 საკითხია თითო კურსზე. ამ ტესტირებაში რთული არაფერი არ არის ისეთი, რაც ბავშვმა არ იცის. აქ არის თეორია ცეკვის, ისტორია, ფიგურები რა როგორ უნდა შესრულდეს, ეს აუცილებლად ზეპირადაც უნდა იცოდეს, რომ მერე გაუმარტივდეს. მოცეკვავე არ უნდა იყოს მხოლოდ დამოკიდებული იმაზე, რომ აი ხლა დავდგები და ორ ფიგურას ერთმანეთზე გადავაპავ. ეს უნდა იცოდეს აზრობრივადაც, დაახლოებით როგორ შეუძლია გაკეთდეს. ტესტირების გავლის შემდეგ აბარებენ თეორიულ გამოცდას. უკვე ჟიურის წევრები დაუსვამენ კითხვებს, რა ფიგურა როგორ უნდა შესრულდეს, ტექნიკური მხარე ფასდება აუცილებლად და ბოლოს პრაქტიკულზე, როდესაც გადავდივართ, აქაც გვაქვს ორი დაყოფა. ერთი არის პრაქტიკა, ცეკვა, რას ცეკვავს, რა ისწავლა, ანუ გვაჩვენებს საკონკურსო მასალას, და მეორე უნდა იყოს მისი დადგმული ცეკვა. აუცილებლად. ანუ ბავშვი თვითონ დგავს საგამოცდო ცეკვას. რა თქმა უნდა, თვითონ დგავს საგამოცდო ცეკვას. Ну, რა თქმა უნდა, ყოველ კურსზე, როდესაც გადადის, ფიგურები რთულდება, ფიგურები ემატება, რასაკვირველია, მაგრამ თავიდან მოცემულია ფიგურები, რა რაოდენობა უნდა გამოიყენოს, გაძლევს ფურცელს, რომელზეც მას აქვს დაწერილი, რის შემდეგ რა ფიგურა აქვს გამოყენებული და უკვე გაჩვენებს თავის ნამუშევარს. რა თქმა უნდა, 6 წლის მანძილზე ანუ ეს ქორეოგრაფია ჩამოყალიბებაში ეხმარება მოსწავლეს. და კიდევ გვაქვს ერთი რაღაც. აბარებს როგორც გოგოს პარტიას, ასევე ბიჭის პარტიასაც. არა აქვს მნიშვნელობას ქეს? არა აქვს მნიშვნელობას ქეს. ეხლა როგორ წარმოგიდგენიათ, გაბუშვი მოცეკვავე თუნდაც ბიჭი ან გოგო და იცის მხოლოდ მისი პარტია. მის პარტნიორს ვერ ასწავლის. ეს შეუძლებელია, ხო? აქედან გამომდინარე კი უნდა იცოდეს როგორც გოგოს ნაბიჯები, ასევე ბიჭის ნაბიჯები. გვენცა ძალიან დიდი მადლობა, მინდა გითხრა ძალიან საინტერესო საუბრისთვის, ძალიან საინტერესო ინფორმაციებისთვის, რომელიც დღეს ჩვენ სმენელს გააცანი. და მინდა კითხვა უცილებლად მომავლის გეგმების შესახებ თავად. თქვენი როგორც მოცეკვავის, აქტიური მოცეკვავის ამ საკითხს დღეს ვერ შევეხეთ და ასევე სტუდიის. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ გავიმეორებ მოწვევისთვის. რა შეეხება ჩვენს გეგმებს, პირველ რიგში სტუდია ამ ეტაპზე ჩვენთვის პრიორიტეტული. საერთაშორისო ტურნირი მოდის ახლა დეკემბრის თვეში, რისთვისაც ძალიან აქტიურად ვემზადებით. ახლა ასე ვთქვათ, წინა მოთელვითი პერიოდი გვაქვს, სამში გვაქვს ერთი კონცერტი, ოთხში გვაქვს ერთი ტურნირი და შემდეგ უკვე მთელი ჩვენი ყურადღება მიპყრობილი იქნება ამ საერთაშორისო ტურნირისკენ. ეს სატარდება საერთაშორისო ტურნირი? საქართველოში ტარდება, მოწვეულია საწოლის ტურნირი, თბილისში ტარდება, ძიუდოს აკადემიაში უნდა იყოს, თუ არ ვცდები, თუ რაიმე არ შეიცვალა. რაც შეეხება ჩემს პირად კარიერას, ასე ვთქვათ, მეც ვემზადები ტურნირისთვის. დეკემბრის დასაწყისში იქნება პირველი B კატეგორიის ტურნირი. ეს სად შეიძლება? ეს იქნება ქუთაისში პირველი. ანუ ესეთი ტურნირები როგორც წესი რაღაცა ის სამწუხაროდ არ შეხვდება კი, ნამდვილად სამწუხაროდ ისეთია, რომ როგორც ადამიანს დასწრება ძალიან, შეიძლება ინფორმაციაც კი ვერ მოიძიო მათ შესახებ. სამწუხარო, ტელევიზია, რადიო, პრესა ამას ძალიან ნაკლებად აშუქებს, ეს ძალიან სამწუხარო. ერთადერთი ჩვენი წყარო არის YouTube-ი და ინტერნეტ-ტელევიზია და ნუ თუ ვინმე გადაიღებს და სოციალურ ქსელში ატვირთავს ინფორმაციას კონკრეტულ შესახებ, ჩვენი გადაცემა თქვენს გვერდში იგულეთ. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ ესეთ აქტიურ ხალხს ვეძებთ და ძალიან საინტერესო მოვლენებს ვეძებთ ზოგადად ხელოვნებაში და როდესაც
მოახლოვდება თარიღი, მე გთხოვთ რომ გავაცნოთ ჩვენს მსმენელს. დიდი მადლობა, დიდი რა დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრს უნდა ასეთი საინტერესო კონკურსებზე და ტურნირებზე დასწრება, სადაც ასეთი მაგარი მოცეკვავები, ცეკვავი როგორიც ძალიან დიდი მადლობა ასეთი მხარდაჭერისთვის, ეს ნამდვილად ის არის, რაც საკლია ამ სფეროს. სამწუხაროდ ესეა. მთელი ყურადღება გადატანილია მხოლოდ ცეკვავენ ვარსკვლავებზე და კონკურსები ცოტა რჩება. თუმცა კარს მიღმა ვთვლი, რომ ამ კონკურსებზე შეიძლება ისეთი მოცეკვავე აღმოაჩინოს ადამიანმა. რა თქმა უნდა, თუნდაც იგივე ტელევიზიამ თუნდაც, რომელსაც ესე ჰაერიდან ვერ მოიყვანდა, რომ არა იმ კონკურსის გაშუქება და დასწრება და რა თქმა უნდა, ამ თემის წინ წამოწევა. ახლა კი ჩვენს მსმენელს სულ რამდენიმე წუთით დავემშვიდობები, ჩვენ მუსიკალურ პაუზაზე გავალთ, ხოლო რამდენიმე წუთში ჩვენ შევხვდებით და მოусმენთ ალეკო გელაშვილს და ვისაუბრებთ ქართული ცეკვის ისტორიაზე. მადლობა გვანცა, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის და მადლობა მსმენელს დროის დათმობისთვის. ნახვამდის. ნახვამდის.